გამარჯობა, ეს გახლავთ არხი იბეროპედია და დღეს საუბრობთ ლაზიკის სამეფოს დაცემის პერიოდზე. მოგეხსენებათ, ლაზიკის სტრატეგიული მდებარეობა შავი ზღვის სანაპიროზე მას კრიტიკულ ბუფერულ სახელმწიფოდ აქცევდა. 562 წელს ხელმოწერილი დარას ხელშეკრულება ოფიციალურად ცნობს ლაზიკას ბიზანტიის პროტექტორატად. თუმცა მე-7 საუკუნის შუა პერიოდში ეს პოზიცია დღითიდღე უფრო სახიფათო გახდა, როდესაც არაბთა ხალიფატმა კავკასიაში დაიწყო დამკვიდრება. კერძოდ 644 წელს რაშიდუნების ხალიფატმა, ხალიფა უნსპანის მეთაურობით, კავკასიის სამხედრო კამპანია წამოიწყო. არაბი გენერალი ჰაბიბ იბნ მასლამა მან წარმატებული ლაშქრობა მოაწყო ლაზიკაში 645-650 წლებში, რაც რეგიონში არაბთა გავლენის დაწყების თარიღად შეიძლება ჩაითვალოს. მიუხედავად იმისა, რომ არაბები სრულად ვერ აკონტროლებდნენ ლაზიკას, მათი ქმედებები ბიზანტიის გავლენას ასუსტებდა და ლაზიკა ფაქტიურად გახდა არაბთა ქვეშევრდომი სახელმწიფო. ამ პერიოდში მიმდინარე მოვლენების შესახებ წერს არაბი ისტორიკოსი ალ-ბალადურისი თავის ფატუჰ ალ-ბულდანში, ანუ დამორჩილებულ ქვეყნებში, ასეთ თავის ნაწარმოებში. ლაზიკის სამეფო, იგივე ეგრისის სამეფო, ისტორიულად მნიშვნელოვან ადგილს იკავებდა შავი ზღვის სამხრეთ აღმოსავლეთ სანაპიროზე. მისი გაუქმება პირდაპირ კავშირშია არაბების მიერ კავკასიის რეგიონის დაპყრობასთან და შესაბამისად 697 წელს ლაზიკის სამეფოს საბოლოო გაუქმება მოხდა. ლაზიკის სამეფოს გაუქმების წინაპირობები კი შემდეგი იყო. მისი უკანასკნელი მეფე სარგისი, რომელიც უმნიშვნელოვანესი ფიგურაა ამ პერიოდისთვის, მისი თავისი მმართველობის დროს არაბთა ხალიფატმა გაავრცელა გავლენა კავკასიის რეგიონში, რაც მეზობელ სახელმწიფოებთან დაძაბულ ურთიერთობებსა და ჩიხში შესულ პოლიტიკურ სიტუაციას მოჰყვა. სარგისის მეფობის პერიოდში ლაზიკა ჯერ კიდევ იცავდა თავის პოლიტიკურ სუვერენიტეტს, მაგრამ მან ვერ მოახერხა სამეფოს გადარჩენა დიდი ძალების წინააღმდეგ ბრძოლაში. მეფე სარგისი და მისი მმართველობა შეიძლება დახასიათეს შემდეგნაირად. იგი იყო ბოლო მონარქი ლაზიკის სამეფო ტახტზე და მისი მმართველობის შესახებ ინფორმაცია საკმაოდ მწირია. თუმცა გარკვეული ცნობები მოწმობს, რომ იგი იძულებული გახდა არაბთა ხალიფატთან თანამშრომლობა დაეწყო, რათა გარკვეული დროით მაინც შეენარჩუნებინა თავისი სამეფო. ამ ნაბიჯით სარგისი ცდილობდა ლაზიკისთვის გაეხსნა ახალი შესაძლებლობები და თავიდან აეცილებინა უფრო დიდი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება ბიზანტიის მხრიდან. ლაზიკის გაუქმების მიზეზი, რა თქმა უნდა, მდგომარეობს იმაში, რომ მისი პოლიტიკური მდგომარეობა სარგისის მმართველობის დროს უკიდურესად გაუარესდა, რაც გამოწვეული იყო როგორც შიდა უთანხმოებებით, ასევე მეზობელი სახელმწიფოების მუდმივი ზეწოლით. სარგისის მხრიდან არაბთა ხალიფატთან თანამშრომლობის გადაწყვეტილებამ საბოლოოდ გამოიწვია მისი სამეფოს დამოუკიდებლობის დაკარგვა და ლაზიკის სამეფოს გაუქმება 697 წელს. ხალიფატი, რომელმაც რეგიონის კონტროლი ხელში არ იყო, არამხოლოდ გააუქმა ლაზიკის სამეფო, არამედ მისი ტერიტორიები შეიერთა და მან დააყენა საკუთარი მმართველები. სარგისის ბედი ძალიან გავს ერეკლე მეორის ბედს. აი, თუ დავაკვირდებით, ორივე მათგანი დგას უკიდურესად გამწვავებული
შიდა და საგარეო პრობლემების წინაშე და ორივე მათგანი ფაქტიურად კედელთან არის მიყენებული. აი ესეთი გამოუვალი მდგომარეობა ჰქონდა სარგისსაც, როგორც ერეკლეს. ლაზიკის სამეფოს გაუქმების შემდეგ რეგიონში არაერთი მცირე სამთავრო შეიქმნა, რომლებიც სხვადასხვა დროის განმავლობაში სხვადასხვა პოლიტიკური ძალის ქვეშ იმყოფებოდნენ. ლაზიკის ტერიტორია პირდაპირ არაბთა ხალიფატის ადმინისტრაციის დაქვემდებარების ქვეშ აღმოჩნდა, როგორც უკვე გითხარით, და ამან გამოიწვია ადგილობრივი პოლიტიკური ელიტის დაკარგვა და ახალი წესრიგის დამკვიდრება. მეფე სარგისის ისტორიული როლი ძირითადად ლაზიკის სამეფოს უკანასკნელ ცდელობაში გამოიხატა, რათა შეენარჩუნებინა პოლიტიკური დამოუკიდებლობა. მიუხედავად იმისა, რომ სარგისის მართველობის შესახებ ცნობები მცირედია, მისი სახელი დაკავშირებულია სწორედ ლაზიკის ბოლო დრამატულ პერიოდთან, რაც საბოლოოდ დასასრულის დასაწყისი აღმოჩნდა. მე-17 საუკუნის ბოლოს ბიზანტიის კონტროლის შემცირების ფონზე, არაბთა ხალიფატის შემოსვლის ფონზე, აფხაზთა საერისთავომ დაიწყო ჩამოყალიბება. აბასგების, ანუ აფხაზების ტომი, რომელსაც რომაელი მწერლები, როგორებიც არიან პლინიუს უფროსი და არიანე ახსენებენ, ამ ახალი სახელმწიფოს ბირთვი იყო. აფხაზები ოდითგანვე მოსახლეობდნენ კოლხეთში და წარმოადგენდნენ ერთ-ერთ კოლხურ ტომს, რომელსაც არაფერი აქვს საერთო აფსუებთან, ანუ დღევანდელ აფხაზებთან. აფხაზეთის საერისთავო თავდაპირველად ბიზანტიის იმპერიის ქვეშევრდომი იყო, მაგრამ იმპერიის ძალაუფლების სუსტმა მდგომარეობამ მისცა მათ საშუალება მეტი ავტონომია მოეპოვებინა. ერისთავ ლეონ პირველის დროს, რომელიც მართავდა აფხაზეთს დაახლოებით 680-720 წლებში, საერისთავომ ყოფილი ლაზიკის სამეფოს ტერიტორიაზე აღმოცენებულ ყველა სხვა საერისთავოზე მეტი ძალა და გავლენა მოიპოვა. მისი ხელმძღვანელობით, ანუ ლეონის, აფხაზეთმა გაავრცელა კონტროლი მეზობელ ტომებსა და მათ გაერთიანებებზე. ქართლის ცხოვრება ახსენებს ლეონ პირველს, როგორც მართველს, რომელმაც წარმატებით ისარგებლა არაბთა თავდასხმებითა და ბიზანტიაში არსებული ქაოსით, რათა გაეზარდა თავისი პოლიტიკური გავლენა დასავლეთ საქართველოში. სწორედ ლეონ პირველის მმართველობის დროს ჩაისახა აფხაზთა საერისთავოს დამოუკიდებელ სამეფოდ გადაქცევის იდეა. აფხაზეთმა ამ პერიოდში ზურგი აქცია არაბთა ხალიფატსა და ბიზანტიას და ანუ მათ შორის ბალანსის შენარჩუნების პოლიტიკას და აქტიურ შეტევაზე გადავიდა ორივე დამპყრობლის წინააღმდეგ. ეს ბრძოლა ლეონ პირველის მემკვიდრეების დროსაც გაგრძელდა. რაც შეეხება ისტორიული კოლხეთის ტერიტორიაზე ახალი სახელმწიფოს, აფხაზთა სამეფოს ჩამოყალიბებას, ამაზე მომდევნო გადაცემაში ვისაუბრებთ. ამისთვის კი საჭიროა, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და მოიწონოთ ჩვენი გადაცემები. თქვენი მხარდაჭერა, გვეხმარება უფრო მეტი დეტალური და საინტერესო ისტორია მოგაწოდოთ თქვენს და მივაწოდოთ ფართო აუდიტორიასაც. მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ.